აი რას არ ურჩევს ნინო თავისი გამოცდილებით სოფლიო ამ მიმართულებით გამოცდილებით პირველი ჯგუფის სისხლის მატარებელ ადამიანებს რა ავნებს სისხლის მატარებელს აუცილებლად ავნებს კარტოფილი პირველი ჯგუფი ძირითადად მთის ხალხია და ნეანდერტალელების შთამომავალია და ამიტომ უნდა მიერთვას ხორცი ჯგუფი მეორე კი ბატონო რა ავნებს მე ხორცი მესამე ჯგუფს ვნებს ქათამი არის თუ არა ეს თემა სამედიცინო მტკიცებულებებით გამყარებული არის ვერ ვნახე ეგეთი რამე და კარაქიან პურსზე ექსპერიმენტი მაქვს გაკეთებული 10 დღე კარაქიანი პურსი და არაფერი არ მიჭამე 4 კილო დავიკელი 10 დღეში აი ხა მოგიყვები ალბათ ისე აი გაღიზიანებული ნაწლავი სინდრომი კარგი რა თქვენ გჯერათ ამ სინდრომის ორგანიზმს აუცილებლად ჭირდება სტრესი და შეჯანჯღარება. კანის სტრუქტურა, კანის გაჯანსაღება. არის თუ არა თქვენს არსენალში ამ მიმართულებით? აუცილებლად. თუ ჩვენ გვაქვს კარგი ფიცი და ნახვის ბუშტი, აკნე არა. რას არის ამ მაყურებლისათვის? აი რას არის? აი ოახ! არ გეტკინა. მეტკინა? არა. ბოტოქსზე ვარესია. აი ამას არ დადგმული არ არის დედას კეფიცებით. აი ესე უცებ შუბში 16 და რაც თავარია დღეს გავიცადეთ ერთმანეთს. კი. ეხლა რა წერტილებიც ავიღე მოქმედებს კიდე ნახვის ბუშტზე. კიდე რა უნდა ხარ? კიდე ლიფტინგს აკეთებს კარგს. აი იგივე მაგარი მოჭიმული თუ გავიყვანზე. რახეთ რა საინტერესო ამბები ხდება. გადაცემის სპონსორია მკვდარი ზღვის ბუნებრივ მინერალებზე დამზადებული ბრენდი აჰავა. კანის მოვლის მსოფლიო ბრენდი ავერსისგან. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებელო, დღეს არის პოდკასტის შემდეგი ეპიზოდი, როგორც ყოველთვის ვცდილობ თქვენთვის საინტერესო ეპიზოდები მოვამზადოთ, ამისათვის მოიწონეთ ჩვენი არხი აქ და ჩვენ შევეცდებით ყოველთვის კარგი სტუმრები დაგახვედროთ და საინტერესო თემებზე ვილაპარაკოთ. მანამდე წარვადგინოთ ჩვენი გადაცემის, ჩვენი ეპიზოდის და ჩვენი პოდკასტის სპონსორი, ეს არის მკვდარი ზღვის უნიკალური მინერალებით გაჯერებული კანის მოვლის საშუალებები ისრაელიდან აჰავაზეა საუბარი. აჰავა გვთავაზობს სახის, სხეულისა და თმის მოვლის საშუალებებს ქალბატონებისა და მამაკაცებისათვის. აჰაოს თითოეული პროდუქტი გაჯერებულია 20-ზე მეტი უნიკალური მინერალით, რაც უზრუნველყოფს კანისა და თმის განსაკუთრებულ მოვლასა და სიჯანსაღეს. ეს ბრენდი მოწონებული და რეკომენდებულია დერმატოლოგების მიერ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს, ეს არის ტრადიციული მედიცინის სპეციალისტი, ყველასთვის ცნობილი, მეტნაკლებად ვიღაცისთვის შეიძლება, მაგრამ ბევრი ადამიანისთვის, ვინც ამ სფეროში ჩახედილია, აინტერესებს ჯანსაღი ცხოვრება, აინტერესებს თავისმოვლა, აინტერესებს გამონჯამთელების თანამედროვე თუ ტრადიციული მეთოდები აინტერესებს სხვადასხვა მიმართულებებში. კაპიტანი ნინო ვაშაკიძეა დღეს ჩემი სტუმარი. ნინო, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. გარკვეულ რაღაცებს გადავხედე და გარკვეულ კითხვებიც გამიჩნდა. ზოგი კრიტიკული შეიძლება მომიტევეთ, საინტერესო იქნება. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ თქვენ გაქვთ ესეთი მიმდინარეობა, რომ კვებითი რეჟიმის შერჩევა სისხლის ჯგუფის მიხედვით და გარკვეული თქვათ თავისებურებები კონკრეტულად გამომდინარე სისხლის ჯგუფიდან რეზუს ფაქტორზე არ ვიცი აქცევთ თუ არა მოსყოლადღეს მაგრამ ჯგუფობრიობაზე არის საუბარი არის თუ არა ეს თემა სამედიცინო მტკიცებულებებით გამყარებული არის ვერ ვნახე ეგეთი რამე ვერაფერს დადამო არის ასეთი ავტორი აი წავიდა ეხლა დავიწყოთ იყვნენ ასეთი ავტორები მამაშვილი დადამო ექიმები კლასიკური მუშაობდა კლინიკაში, სადაც აი ჩვენ რასაც გვასწავლიდნენ მაგიდა 5, მაგიდა 7, მაგიდა 9, კვების მაგიდა და ეს მამა დააკვირდა, რომ ვიღაცა იყო ბევრად უკეთესად, ისევე როგორც აი ბორჯომში რო ჩავდიოდით, ვიღაცა უკეთესად იყო იმ კვებაზე და ბორჯომზე და ვიღაცა უარესად და დაიწყო ძებნა. რასთან არის ეს დაკავშირებული და დააკავშირა სისხლის ჯგუფთან. აღმოჩნდა, რომ უმეტესობა ვინც იყო პირველი ჯგუფი ხორცზე ხდებოდა უკეთესად, უმეტესობა ვინც იყო მეორე ჯგუფი ხორცზე უარესად, მესამე ჯგუფი ქათამზე უარესად, მეოთხე კიდე საოცრება და შემდეგ უკვე უფრო მეტყობა უკეთესად შეისწავლა ეს ამბავი და შემდეგ შემოვიდა უკვე კვლევები 80-იან წლებში. და შვილმა გააგრძელა ანტისხეულებთან დააკავშირა. ანუ კეთდებოდა ანალიზი ანტისხეულებთან და გაუკეთებია სადოქტორო დისერტაცია. ეს სამეცნიერო ნაშრომი. სამეცნიერო ნაშრომი. ნუ ჩვენ საბჭოთა კავშირში რო დისერტაცია ერქვა.
და შემდეგ მისი პაციენტი აღმოჩნდა თურმე ვიღაც პოპულარული პროდიუსერი წიგნების გამომცემ და მან თქვა მე ამისგან გავაკეთებ ბესტსელერს და გააკეთა ბესტსელერი რომელსაც 4 სისხლის ჯგუფი 4 გზა ჯანმრთელობისკენ საინტერესოა თუმცა მე სკეპტიკურად უყურებ ამას პირდაპირ გეტყვით მეც ასე უყურებდი და გეტყვით რატო მე თვითონ მქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები ჯანმრთელობის და მე მქონდა წონის პრობლემები ისე რომ 3 თვეში სტრესის ფონზე აი კი ჩვენ ერთ-ერთი მოვიმატე 21 კილო 3 თვეში მახსოვს 4 დეკემბრიდან 20 თებერვლამდე მქონდა მომატებული 21 კილო ოჰო იყო საშინელი განცდა ამ წონას ვერ ვერეოდი ბრეგზე ვიყავი 2 წელი წელიწადში ერთხელ 20 დღეში მშულობდი და ასე შემდეგ და ნუ უფრო და უფრო უარესი და კუჭნაწლავი ისეთ მდგომარეობაში რომ არაფერი არ მშველოდა არც ერთი გასტროენტეროლოგი არც ერთი რაღაცა წავიკითხე მოვსინჯე არაფერი არ მშველოდა და შემხვდა ეს წიგნი ვა და წიგნი კი არ შემხვდა ჯერ შემხვდა სტატიები სადღაც აი ეს კლინიკური მედიცინა რო იყო ჟურნალი იქ შემხვდა მე სადღაც დამაინტერესა შემდეგ აღმოჩნდა ჩემ ხელში ეს წიგნი და მართლა ბესტსელერი არის ანუ სერიოზული ნაშრომი არის გადმოყვანილი ისეთ ლა გასაგები პოპულარულ ენაზე მაგი იყო პირველი ტრიგერი ასე ვთქვათ ამ მიმართულებაში რომ გადმოერთეთ ვთქვათ აი ამ მიმართულებაში არა კვების მიმართულებაში ეს იყო ტრიგერი და საკუთარ გამოცდილება და რა გავაკეთე მოვსინჯე უკვე აღარ მიუდექი რომ ეს მე მიშველის მოდი ერთი თვე მოვსინჯავ ერთი თვის განმავლობაში დავიწყე და ძალიან დიდი ტრიგერი იყო ვასიკო ტყემალაძე თერაპევტი რომელიც გვერდზე კაბინეტში მე მიმაჩნია რომ უნიკალური ექიმი მსგავსი ექიმები ძალიან ცოტაა და შეხედავდა პაციენტს ეთყოდა შენ უნდა ჭამოეს ამან ეს არ უნდა ჭამოს ვერაფრით ვერ მივხვდი რა ბატონო ვასიკო როგორ თქოდა ეს მთისარიო გვარი იცოდა გვარები გენეტიკურ აკვირდებოდა წარმოებული ეს ბარის არის და დასავლეთის ეს კახელია აი ესე არჩევდა საკვებს და მორჩები ბიჭო კარგად გახდები და რჩებოდნენ კარგად ხდებოდა ისე მან კახური მწვადი კახეთშია გემრიელი მართლა იმაზე გემრიელად ვერსად ვერ შეწო ეგეც არის და მახსოვს რომ ამ წიგში რო დავიწყე კითხვა ერთ-ერთი რაც იყო რომ პირველი ჯგუფი ძირითადად მთის ხალხია და ნეანდერტალელების შთამომავალია და ამიტომ უნდა მიირთვას ხორცი აქვს მაღალი მჟავიანობა კუჭის მიდრეკილია გასტრიტებისკენ ბორჯომის და ლიკანის მკურნალობა ძალიან უხდებათ ანუ ტუტე გარემო მე იქ ნეუმოვაკინი იყო კიდე ძალიან საინტერესო მეცნიერი კოსმონავტებს რო ამზადებდა იქ სოდით მკურნალობა ზუსტად პირველ ჯგუფზე უფრო მიდიოდა ესეც მოვსინჯე პაციენტებზე და საკუთარ თავზე და ესე სიმართლეა რეგიონალურად თქვა ჩვენთან ჯგუფობრიობა არის დავაკვირდი მართლა დავაკვირდი პირველი ჯგუფი უფრო მთის ხალხია აი რომ მოდის პაციენტი ხომ აინტერესებს საიდან არის მე უკვე სტატისტიკას ფურცელზე არ ვაგროვებ თქვენც როგორც ექიმი გამიგებთ აგროვებ გამოცდილებებით მეორე ჯგუფი და რეალურად აი წარმოიდგინეთ მთის ხალხი ყველა ხორცია ფაქტიურად იმიტომ რომ იქ უფრო ხორცია გენეტიკურად არ მოიპოვება არ გადარჩებოდა ის ვინც ხორცს ვერ ინელებდა კი ბატონო და გადარჩენ ესენი აღმოჩნდნენ პირველი ჯგუფი მეორე ჯგუფი ჩადით იმერეთში ძირითადი მასა 70% აი დაბლობის არის მეორე ჯგუფი ვეკითხები პაციენტებს რომლებიც მოდიან და ძალიან ხშირად აქვთ დისონანსი აი დაუშვათ სულ ვამბობ რომ ჩვენი ოჯახის მსხვერპლი იყო ერთ-ერთი ჩვენი ოჯახის წევრი იმიტომ რომ აღმოჩნდა პირველი ჯგუფი და ოჯახი იყო რაჭული მერული არ იყო მიღებული ხორცის ჭამა კვირაში ერთხელ კეთდებოდა ხორციანი საჭმელი მოგდა კაცი შიმშილი ცილის უკმარისო და რაღაც პრობლემები გაჩნდა შემდეგ ჯანმრთელობის რომელიც იყო პირდაპირ დაკავშირებული ცილის უკმარისობასთან იმიტომ რომ ჩვევაში არ ქონდა და აქედან უკვე ვერ მართავდა არ მიყვარს არ შემელია ხორცის ჭამა მეტაბოლურ აქტივობა და ჯგუფი კავშირშია ერთმანეთთან იცით როგორ არის აი ესე ზუსტად მე ესე უნდა დავსვაკითხვა ნინო ექიმი ვარ მე თქვენც ექიმი მეტაბოლური აქტივობა თქვენი აზრით კავშირშია ჯგუფობრიობასთან ჩემი აზრით კავშირშია თქვენი აზრით ხო იმიტომ რომ სამედიცინო კვლევები
და მტკიცებითი მედიცინაში ესე არ არის. მაგრამ თქვენი გამოცდილებით და თქვენი აზრით ეს კავშირშია. მეორე უარყოფითი ვარ მე, რამე ჩვენ კარგია ეგ არა. სუქთებით ხორცზე. თქვენც მეორე უარყოფითი ხართ? დადებითი ვარ, მაგრამ სუქთებით ხორცზე. სუქთები ხორცზე, იმიტომ რომ ბევრი ხორცი მიყვარს და სუქთები. ხო და რო არ მიირთვათ, ქათამი რომ მიირთვათ მაგალითად და ხორცი არ მიირთვათ და მიირთვათ პური, ჭადი. ხო. და პამიდორი არ მიირთვათ და უშუალოდ მე ამოვიღე ჩემი კვებიდან ესე რა ქვია კარაქს ჭამბევს კარაქს ვერ იდები ჩემი ჭკუით რაღაცა არა კარაქს ვხდები კარაქიან პურზე ექსპერიმენტი მაქვს გაკეთებული 10 დღე კარაქიანი პურის გარდა არაფერი არ მიჭამე აი ის მაშინ 21 კილო რომ მქონდა მომატებული და 4 კილო დავიკელე 10 დღეში კარაქიან პურზე ოღონდ დილას აი ძალიან დიდ აი ეს კარაქია პურს მონატრებული 1.15 წლის უჩვენს სამაგეოთ ხორცს ვერ ხორცს არ ჭამს და ქათამი ახსენეთ ქათამს ჭამ ქათამი ხორცში წითელ ხორცში არ გადის კი წითელ ხორცს ერიდებით კი ჩვენ გვაქვს მეორე ჯგუფს გვაქვს დაბალი მჟავიანობა კუჭის კი ეგ მაქვს ძალიან დიდი გვაქვს ლორწოს გამოყოფა დილის საათებში ამიტომ ეს ლორწო რამენაირად უნდა ჩავრეცხოთ უკაცრავად და დილას ამიტომ ვიწყებ წყალბადის ზეჟანგიანი წყლით ოღონდ წინა დღეს დაყენებულით აი ხა მოგიყვები ერთ წყალბადის ზეჟანგი გახსოვთ წყალბადის ზეჟანგის ფორმულა ხაშორი 2-ია რო იყოფა რა გამოდის წყალი და ჟანგბადი ატომარული ჟანგბადი ატომარული ხო მაგრამ სად იყოფა აი ეს იყოფა წყალში ატომარულ ჟანგბადში როგორც კი ეს გამოიყოფა იქვე აორთქლდა და დარჩა მხოლოდ მისი კვალი ანუ მისი ტალღა რასაც მოიხმარს გომეოპათია გომეოპათები კი არაფერ ტალღას დარჩა ეს კვალი მე ჩვენი წვრილი ნაწლავი აღმოჩნდა ეს არ ვიცოდი და იმ ნიუმოვაკინისგან გავიგე რა საინტერესო თქვენთან გამოყოფს ატომარულ ჟანგბადს წვრილი ნაწლავი თუ ატომარული ჟანგბადი არის კარგად გამოიყოფა ამ შემთხვევაში ბალანსი აბსოლუტურად დაბალანსებულია ჩვენი ნაწლავები საკმარისია წავიდეს ნაღლის ბუშტის ანთება დიახ რომელიც ძალიან მარტივად ხდება არასწორ საკვებზე, გადავა ეს ნაღლის ბუშტის ანთება ცხულ ნაწლავზე, შემდეგ წვრილ ნაწლავზე, მერე ახალი დიაგნოზი რომ მოიგონეს, რომლის სასწიკად წინააღმდეგი ვარ, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. კარგი რა. თქვენ გჯერათ ამ სინდრომის? არ ვარ ჩაძიებული მაგამ ბავშვი, გაღიზიანება წავს. ნუ გაღიზიანდება ნაღლის ბუშტი თუ გაღიზიანებულია, მსხვილი ნაწლავი თუ ანთებულია. შენ თუ მიირთმევ აღმოჩნდა რომ ამ დროს აღარ გამოიყოფა ატომარული ჟანგბადი და რო არ გამოიყოფა ეს ატომარული ჟანგბადი კლავს პირობით პათოგენურ და პათოგენურ ფლორას და მიკრობიოტას ინარჩუნებს როგორც კი არ გამოიყოფა იქვე მრავლდება და გვეწყება კოლიტი დისბაქტერიოზი რაც გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი ჩვენ რო ვსვავთ ამ წყალს რომელშიც დარჩა მხოლოდ ტალღა მხოლოდ კვალი ატომარული ჟანგბადის ამ შემთხვევაში ხდება აღდგენა ჩვენი ნაწლავის. კარგი, მივიღე ყველაფერი, გავიგე. მადლობა. პოლემიკაში არ შემოვდივარ. კარგით. პერსონალიზებული კვება უნდა ეფუძნებოდეს თუ არა ინდივიდუალურად თქვათ გარკვეული ანალიზების კვლევის შედეგებს რა. მაგალითად სისხლის საერთო ანალიზი, გლიკოციტები, ერითროციტები, თქვათ შედედების ფაქტორები, რეზუსი, ჯგუფი, ანუ რამეს იკვლევთ თქვენ მანამდე? მანამდე ვიკვლევ ყველა პაციენტს, მაგრამ როგორ არის, იცით, ბრმად უანალიზებოდაც ეს საკვები რომ მივცე პაციენტებს. ჯგუფობრიობიდან გამომდინარე? ოღონდ ვეუბნები, ჩემი დამოკიდებულება ისეთია, არ არსებობს რეცეპტი, რომელიც მუშაობს ყველაზე. რა თქმა უნდა. ამიტომ ვეუბნები, მოდი როგორც მე ოდესღაც მოვსინჯოთ. ერთი თვე გადადიხარ ამ კვებაზე, ერთი თვის შემდეგ შევჭამე პამიდორი, რომელიც ძალიან მიყვარდა, მანამდე ეხა აღარ მიყვარს, მართლა აღარ მიყვარს, გადამიყვარდა. ნუ გადაეჩვით. დილას გავიღვიძე შეშუპებული სახით. შეშუპებული ხელებით ცუდ ხასიათზე, ანუ განწყობაზეც მოქმედებს. როდესაც ნაწლავი აი ეს ვასიკო ტყემალაძეს რო ვახსენებ, სატანას მოუარე, სატანას და ყველაფერი კარგად იქნება. მართალია აღმოჩნდა. მე ცხოვრება მაჩვენა, რომ მუცელი თუ მოვლილია, კი, ყველაფერი მოვლილია. ნამდვილად ასეა. მაგაში უდაუდგეთ ახვებით, რასაც მივირთმევთ ის ვართ,
ხო, ეს ცალსახათესია. მოდი თუ შეიძლება, ქავტო ნინო, დეტალურად ჩვენი მომსმენელისთვის და მაყურებლისთვის მადლობა მათ კიდევ ვინც მოიწონებთ ჩვენ გვერდს. რახეთ რა საინტერესო ამბები ხდება, ხედავთ? ანუ რაც შეეხება, მოდი ჯგუფი პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე, ხო, მარტივად რა ვხსნათ, ხო? რეზუს ფაქტორს გამოვრიცხავთ, ანუ არ არის მნიშვნელოვანი, ხო? და კიდე მინდა დავამატო. კეთდება კიდევ ინდივიდუალური ანალიზებით ტოლერანტობაზე, ეს ალბათ გაგიგიათ. რის ტოლერანტობაზე? აი, საკვებთან ტოლერანტობაზე. კი, ეს შეუძლია კვლევა არის, კი ბატონო. ამის ნაწილია დაიწყო აქედან, გადავიდა ინდივიდუალურზე. აი, რას არ ურჩევს ნინო თავისი გამოცდილებით, სოფლიო ამ მიმართულებით გამოცდილებით პირველი ჯგუფის სისხლის მატარებელ ადამიანებს. რა ავნებს სისხლის მატარებელს აუცილებლად ავნებს კარტოფილი. ერთ-ერთი ის პროდუქტია, რომელიც ყველაზე მეტად ავნებს. ავნებს კომბოსტო და კომბოსტო იწვევს აი ამ დადამოს მიხედვით. კომბოსტო ცოტა რთული პროდუქტია. რთული პროდუქტიც არის და აღმოჩნდა რომ პირველ ჯგუფში იწვევს გიპოთირეოზისკენ მიდრეკილებას. ეხმარება გიპოთირეოზის. კარგი, მოდი სამ-სამი რამე ვთქვათ, რაც ავნებს და სამი ვთქვათ, რაც ხელს ღორის ხორცი ყველას ავნებს. პირველ, მეორე, მესამე, მეოთხეს? ყველას, მაგრამ პერიოდულად უნდა ვჭამოთ, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დავარღვიოთ. გემრიელია. აუცილებლად უნდა დავარღვიოთ, მაგრამ ყოველდღე ხო არ მიირთმევ ღორის ხორცს. ამაზეა ლაპარაკი, ხო? ნუ თვეში ერთხელ ან ორგანიზმს ორჯერ. აუცილებლად ჭირდება სტრესი და შეჯანჯღარება. იყოს ის ღორის ხორცი, მაგრამ იყოს, ნუ აი კვირაში ერთხელ, თვეში ერთხელ ასე შემდეგ. მეც მიირთმევ, კი ბატონო. ანუ კარტოფილი, კომბოსტო პირველ ჯგუფისთვის არ არის სასურველი. ანუ რძის პროდუქტები. არა, ყველა რძის პროდუქტი არა, ხაჭო, არაზანი, რძე. კარგი, ჩამოთვალეთ სამი კარგი პროდუქტი, რომელიც პირველ ჯგუფს წაადგება. ხორცი, წითელი ხორცი, ღორის გარდა. ღორის გარდა. საქონლის ხორცი, ქათმის ხორცი, ბათქნის ხორცი, კურდღელი იქნება თუ ჩიტი თუ პრიმა გაზაგები. კარაქი, ყველი. ჯგუფი მეორე. კი ბატონო. რა ავნებს? მე მაგალითად. ისევ ხორცი, რა და როგორ მეყვარს. გვავნებს ქათმის და ინდაურის გარდა. ქათამი და ინდაური თეთრი ხორცი, თევზი? თევზი რომელიც კიდე 4-ვე ჯგუფზე? 4-ვე ჯგუფზე ფაქტი რაღაც გამონაკლისებია ახლა კონკრეტული ინდივიდუალურად მე რო დაგაინტერესებს. კარგი, კიდე რა მავნებს? ხორცი მავნებს დაუშვათ მეორე ჯგუფი. პამიდორი, რატო? იმიტომ რომ იწვევს რაღაც ანტისხეული გამოიყოფა ამ ანტისხეულზე აი ესე არის იქ ახსნილი. არ დაკვირები ვარ, დავაკვირდები. დააკვირდით, მეც არ ვაკვირდებოდით, ბადრიჯანი ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვენზე. არ დაკვირები ვარ, დავაკვირდები. ხაჭო არაჟანირძე ყველასთვის, აი კარტოფილი ხაჭო არაჟანირძე ფაქტიურად ყველასთვის ძალიან რთული მოსანელებელი. ლაქტოზის თემა ხო არ არის მან დისპოზიციაში? არ არის, აი მეც მეგონა რომ ლაქტოზის თემაა და რას დავაკვირდი კიდე, იცით? გლუტენი და ლაქტოზის თემა უფრო პირველ ჯგუფთან არის. ანუ უფრო ხშირად პირველ ჯგუფის სისხლის მატარებელ ადამიანებთან. და პირველ ჯგუფს მიდრეკილებებიც აქვს. მაგალითად, კუჭის ყველა შეიძლება დაგვემართოს ახლა კუჭის ყულმა. მიდრეკილება არის პირველ ჯგუფთან კუჭის ტენსა განწყობა არსებობს ანუ ამ ჯგუფებთან. მაღალი მჟავიანობის გამო. კარგი. და არ შეიძლება იყოს ვეგეტარიანელი და ვეგანი. იქვე ხედავ როგორ დაილევა და იფიტება. მინახავს პირველი ჯგუფი დააბყავს ესეთი, რომელიც ვეგეტარიანელია და არ აქვს პრობლემა, მაგრამ მისი ერთდროულად დაიწყეს მან და მისმა მეგობარმა. გულყრამდე მივიდა მისი მეგობარი 9 წლის თავზე და აღმოჩნდა რომ საერთოდ ცილა ფაქტიურად არ იყო. 9 წლის თავზე? კიდე კარგად გავუძიათ 9 წელი რა მოვა. ნუ რაღაცებს ხო იღებენ და რაღაცებს ხო ჭამენ, საიდანღაც ცილას იღებენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, კაი, მეორე პამიდორი გავიგე, წითელი ხორცი გავიგე და კარტოფილი და რძის პროდუქტი კარაქის გარდა გავიგე. რა მარგებს? ყველი, ყველანაირი, ქათამი. მარგებს და მერგება კიდევაც კარგად. გემრიელია, კარაქი კი ბატონო, მაწონი კი ბატონო. მაწონიც მიყვარს კი. ჭადი, ღომი ჩვენთვის არის. პირველ ჯგუფს მაგრავნებს. ბურღულეული. ყველა ბურღულე. პირველ ჯგუფს რავნებს, იცით? ძალიან პოპულარული შრია. პირველ ჯგუფს უმატებს მჟავიანობას და ამიტომ ხდება და არ ძალიან ხშირად თუ აკვირდებიან არ. მოდი მესამე ჯგუფი არ დავჩაგროთ. რა ვნებს და რა არგებს? მესამე ჯგუფს ვნებს ქათამი. უცებ იქ ქათამი. მონღოლოიდურად ითვლება მესამე ჯგუფი და იქედან წამოსული არის ის ადამიანები, ვინც ცხენებით მოდიოდნენ, ქათამი ვერ მოყავდათ, ცხოველი მოყავდათ თან. და ამიტომ გამომუშავდა მსგავსი რამ. ბადრიჯანს იტანენ სხვებისგან განსხვავებით, ძალიან ბევრ პროდუქტს იტანენ
სხვებისგან განსხვავებით. მაგალითად, კომბოსტოს ატანა შეუძლია, მაგრამ საქართველოში მაცხოვრებელმა უნდა დააკვირდეს, ახლა უკრაინელი აუცილებლად მოინელებს იმ კომბოსტოს. იმიტომ რომ გენეტიკურად იქ სულ იყო მოხმარებაში. მოხმარება. პაციენტი ძალიან ბევრია მესამე ჯგუფი. ძალიან ბევრია. კახეთიდან მოდის ძალიან ბევრი მესამე ჯგუფი. და კახეთში ეხლა უკვე ყველგან ყველაფერი იჭმება, მაგრამ იმერეთში ქათამს დაგიკლავდნენ რო ჩახვიდო. კი, იმერული წიწილა, მერული. ქათამი კახეთში ბოლოს წამოვიდა. ანუ ყველაფერი მაინც მოდის იქიდან რომ ბუნებრივი გადარჩევა ხდებოდა მთელი საუკუნეების განმავლობაში და ხო, ანუ ამ ლოგიკით გასაგებია ბრძოლა არსებობს ბუნებრივი გადარჩევა, მოყავხარ იქამდე რომ რაღაცა სეგმენტში გარკვეული გენოტიპი უფრო მძლავრია ვიდრე სხვა და იგივე ჯგუფობრივობა შეიძლება აიხსნას გამრავლების თვალსაზრისით. კი ბატონო. კარგით. მეოთხე ჯგუფი. მეოთხე ჯგუფი ძალიან საინტერესოა. მესამეს რა უხდება ის ვერ ვთქვით. მესამეს ძალიან ბევრი რამ ხდება. ფაქტიურად ყველა რძის პროდუქტი, ნუ გარდა რძისა. სუფთა რძე საერთოდ ბავშვმა ძუძუ უნდა მოწოვოს და დაამთავროს. რძე არა ჟანიტახა. თან ჯობია მე ბავშვ თუ რძეს აძლევ და არ გაქვს რძე, მაშინ თხის რძე, იმიტომ რომ მსგავსია. მაგ ფუფუნებას ადარე. რძე არა. და კიდე რა მესამე ჯგუფი. ხორცი. ყველა გარდა ღორის და ქათმის ხორცის. ოკეი. წავედით მეოთხე ჯგუფზე. კარტოფილი, როგორც თქვით, 4-ვე ჯგუფთან არ არის მისასალმებელი პროდუქტი. მეოთხე ჯგუფი. ეს იშვიათი სისხლის ჯგუფი. იშვიათი სისხლის ჯგუფი და აღმოჩნდა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. პირველად აღმოჩენილია ქრისტეს პერანგზე, პლაშენიცას. აი, კარი აბოსას ხამს. მე-9 საუკუნემდე არ ფიგურირებს არსად. მე-9 საუკუნიდან ფიგურირებს, აი, უფრო საფრანგეთიდან მოდის უკვე წყაროები, რაღაც ინფორმაცია, თუ მეოთხე ჯგუფის სამარხები რო ნახეს და გამოიკვლიეს, მეოთხე ჯგუფი მე-9 საუკუნიდან ფიგურირებს. მამდე რა იცოდნენ რა არის მეოთხე ჯგუფი? ხო, 1900-იანი წლებიდან არის ჯგუფობრიობის კვლევა საერთოდ. კი ბატონო. და მეოთხე ჯგუფი არის ყველაზე მუტირებადი და ყველაზე ახალგაზრდა. აი მაგალითად მეორე ჯგუფს უფრო აქვს სუსტი გულსისძარღვთა სისტემა. უფრო სისძარღვები, აი რენოს რო ეძახიან, უფრო იოლად ემართებათ. მესამე ჯგუფს, აი წელსქვევით პრობლემები, ვენების გაგანიერება, წელის მალების პრობლემები. მეოთხე ჯგუფთან იმიტომ რომ ყველაზე ახალგაზრდაა და ყველაზე მუტირებადი ითვლება რომ უფრო არის მიდრეკილება ონკოლოგიისკენ. ეხლა ყველას შეიძლება დაგვემართოს იმუნური სისტემა და უფრო მუტირებადი არის ჯგუფი. კვებაც აქვს ძალიან უცნაური. უფრო აი მაიონეზი არავის არ ეჭმება არც ერთ ჯგუფს. გარდა მეოთხე ჯგუფისა, ხო? მარტო მეოთხე ჯგუფს ეჭმება. მე ვერ ვინელებ, არ შემიძლია. ბატონო. არ ეჭმება რატომღაც არც ქათამი, არც საქონლის ხორცი და ამ დროს ინელებს ბატკნის ხორცს და კურდღელს. აი ძალიან უცნაურია და ვინმეს თუ დაინტერესებს თუ მეოთხე ჯგუფში წარმომადგენელია, აუცილებლად ჯერ გადახედოს, მერე მოსინჯოს ექსპერიმენტი. მე ვეძახი ექსკურსია საკუთარ თავში. ხო, საინტერესო საკუთარ თავში. კი ბატონო. თქვენ გაგვცად მე რა ისე რამე რომ ინტერნეტში ვცეში რამე რეკომენდაციები, ადამიანი ხა მოგვისმენენ და დამიჯერეთ იმთხელა აჟიოტაჟი იქნება კითხვა პასუხის რეჟიმში რომ ბარემ უთხარით, სად შეიძლება თქვას ნინოს მოძიება სად შეიძლება. ნუ ერთადერთი რაღაც სატელევიზიო გადაცემებში ხან ანუ მაგრამ თუ უნდა ვინმეს თქვენთან უნდა მოვიდეს კონკრეტულად მოკლედ რა. გასაგებია, გავიგე. კარგით, აკუპუნქტურის ამბავში ხართ თქვენ ძალიან ჩახედილი და გაინტერესებთ ეს თემა და აკეთებთ ამას, ანუ მოქმედებთ ამ მიმართულებით. ძალიან გიყვართ, საიდან გაჩნდა აკუპუნქტურა თქვენს საქმიანობაში, რამ განაპირობა და რამდენად ჩართული ხარ? მე გინეკოლოგად მუშაობდი ჩაჩავას ინსტიტუტში. დიახ. და ამ დროს ომი დაიწყო და გალის რაიონის მთავარი მეან გინეკოლოგი, ქალბატონი მედეა ჭანტურია აღმოჩნდა ჩვენ ჩაჩავას ინსტიტუტში. ბატონმა პალიკო კინტრაიამ უთხრა, რომ მე 1000 გინეკოლოგი ვერ იქნებიო შენო და მოდიო შენ ხო აკუპუნქტურით ხარ დაკავებული და გახსენი გიხსნი კაბინეტში. მედეა თვითონ გადაარჩინა ბრეჟნევის პირადმა ექიმმა, გავალუსანმა. ქონდა მიოკარდიტი, აქედან ჩაიყვანეს უმძიმეს ფორმაში და აღარ ყვება და ესეთ ისტორიას. მანამდეო ჩემებიო, ანუ შვილები, ოჯახი იყვნენ შორსო და სხვაგან ვიყავიო, შემოვიდა ვიღაცაო, ოღონდ აი ნახევრად ბურანში
ვიღაცა მონღოლოიდიო დამხედაო, გავიდაო და ესენი უფრო ახლოს მოვიდნენ. აკუპუნქტურის სეანსი გაუკეთა ოღონდ, როდესაც პაციენტი ძალიან ცუდად არის, ბერგცნობს ნებსის ჩხვლეტას. და მე თვითონ ძალიან გაიტაცა ამ ამბავმა, წავიდა ჩინეთში, ისწავლა, ჩამოვიდა და გალის რაიონში იყო პოპულარული და ძალიან ბევრ პრობლემას. მანამდე იყო მოქმედი ქირურგი, მთავარი ექიმი სამშობიაროსი, ისეთ ძლიერი ქალი. მოკლედ ის პერიოდია ის წონა რომ აქ მომატებული და ბოლო 4 კილოს რო ვერ ვიკლებ 21-დან და მივედი და ვიმშობიარე თან მეორეზე და მივედი მედიკოსთან რომ თუ შეგიძლიათ მითხრეს რომ შველიანო და არ მჯერა მაგრამ აი თქვენი არ იყოს მოდი ამას ვინჯავე გებარა ხო გასაგებია მესმის გქონდათ შანსი გამოყენების გამიკეთა და მოვიმატე 4 კილო კიდე 10 დღეში მივხვდი რომ ეს ნემსები მუშაობს რაღაცას აკეთებს ეს ადამიანი ძალიან საინტერესოა და მინდა ამასთან ურთიერთობა და უთხარი რომ სამშობიარობის შემდგომი ნევროზი მაქვს თქო და უკვე დავიკელი იმ პერიოდში ბალახონები იყო მოდაში არ ჩანდა გამიკეთა მშობიარობის შემდგომი ნევროზის რეცეპტი იმის შემდეგ გახდომის რეცეპტს მე არასდროს არ ვაკეთებ პოულობ მიზეს და მე 10 დღეში დავიკელი 8 კილო მშობიარობის შემდგომ მიზეზი ჩემი წონის მატების თავდაცვა იყო ჩემი ორგანიზმის და იყო ამ ნევროზზე რეაქცია ჩემი მიუხედავად იმისა რომ არანაირი გამოხატულება ამ ნევროზის მე არ მქონდა პოდკასტის სპონსორია აჰავა მკვდარი ზღვის უნიკალური მინერალებით გაჯერებული კანის მოვლის საშუალებები ისრაელიდან აჰავა გვთავაზობს სახის, სხეულისა და თმის მოვლის საშუალებებს ქალბატონებისა და მამაკაცებისათვის აჰავას თვითოეული პროდუქტი გაჯერებულია 20-ზე მეტი უნიკალური მინერალით, რაც უზრუნველყოფს კანისა და თმის განსაკუთრებულ მოვლასა და სიჯანსაღეს. დავამატებ იმასაც, რომ ეს ბრენდი სრულად ორიენტირებულია ეფექტურობაზე და მისი გამოყენებისას შედეგი გამოკვეთილად თვალსაჩინო. ასეთია ჩვენი აჰავა. რა პრაქტიკებს ფლობთ თქვენ? რას აპრაქტიკებთ რეალურად? მე მაქვს 4, როგორ არის, იცით, რეფლექსოთერაპია არის 4 მემართულების. ერთი არის კლასიკური ჩინური, მეორე არის ფრანგულს უწოდებენ აურიკულოთერაპია, რომელიც ფრანგმა ყურებზე რო კეთდება, ოღონდ ჩინეთში ისწავლა რაღაც და შექმნა სისტემა ყურის. მესამე არის კორეული სისტემა, რომელიც არის ჩემი უსაყვარლესი და ფეივორიტს რო ეძახიან. ეს არის სუჯოქთერაპია, მასწავლიდა ამ მიმართულების შემქმნელი. სად მოახერხეთ? სად მოვახერხეთ და 3 დღით ჩამოიყვანა შევარდნაძის ფონდმა საქართველოში და შემთხვევით მოხდა ყველაფერი, ყოველჯერზე შემთხვევით ხდებოდა და მე მივყვებოდი. ისე შემთხვევით არაფერი არ ხდება. ხო და მოიხდები რომ არ ხდება. ვერ წარმომედგინა საკუთარი თავი მიან გინეკოლოგიის გარეშე. მართლა ვერ წარმომედგინა. ისე მიყვარდა, მაგრამ ამან აჯობა. და შემდეგ ეს პაგჯევუ შემდეგ მოსკოვში ჩამოდიოდა კითხულობდა ლექციებს და ძალიან საინტერესო პიროვნება იყო. ჩინური კლასიკური ეს წერტილები 365-ია, ძირითადი, კიდე არის დამატებითი. გადმოიტანა ხელზე, აი წარმოიდგინეთ, ძალიან მარტივია. ფეხები, ხელები, თავი. და მანდ აქედან ხდება? აქედან ხდება ზემოქმედება და ისეთ რაღაც, აი ღვიძლის ფიბროზი, ღვიძლის ფუნქციების აღდგენა, მე თვითონ ვიყავი გაოცებული შოკში, ალბათ თირკმელებში კენჭების დაშლა, ოღონდ ეს ხდება, დავიწყე და ერთ თვეში ამ შედეგებს ვიღებ. და ვარ მგონია რომ ღმერთი ვარ. რამდენი წელია უკვე თქვენ ამ პრაქტიკებში ხართ? 97 წლიდან. კაი ბევრი დრო არის. უკვე კარგი ხანია, კი ბატონო. მე ძალიან საინტერესო აი ვერ დაიჯერებთ მაგალითად ამაში შედიოდა კიდე რომ დედას უკეთებ ნემსებს და შვილთან შედეგს იღებს. აი ხა მაგ რაღაცებზე უკვე ნახევრამდე კიდე ამჯერა არაფერს, მაგრამ ისმენ ყურად. აი ახლა ვიცი, მოგიყვები. მამა ჩემი იყო ფიზიკოსი და ალბათ ამან განაპირობა, რომ ენერგეტიკას ვაღიარებ კი ბატონო. მე მიყვარდა ფიზიკა. რეალურად აღმოჩნდა იმ პერიოდში ისევ შემთხვევით იყო გენიალური პიროვნება. ერთნაირი გიჟები შევხვდით ერთმანეთს, ცოტა ჩემზე დიდი იყო მარინა შადური, რომელიც იყო დაკავებული კირლიანის აპარატით. შეიძლება გაგიგიათ. კირლიანის აპარატი მოიგონეს საბჭოთა ექიმებმა, მიკრობიოლოგებმა, ცოლ-ქმარმა, კირლიანებმა, როდესაც აი
მიკროსკოპში შეისწავლიდან უჯრედს აღმოაჩინეს, რომ ყველა ამ უჯრედს აქვს არშია. ჩვენ ბიოლოგიის წიგნებში დაცვის მექანიზმი, კი ბატონო, გარსი. ტალღა. ენერგია, კი ბატონო. ასე ვთქვათ, დაიწყეს ამის შესწავლა და იყო ძალიან საინტერესო. პირველი რაც გააკეთეს, აიღეს ფოთოლი, არაორგანული ყველაფერი რაც გადაიღეს, ეს არშია არ ქონდა. შემდეგ გადავიდნენ ორგანულზე. ორგანულზე რო გადავიდნენ, ეს არშია იყო. მერე დაინტერესათ, აიღეს ფოთოლი, ფოთოლს ჩამოაჭრეს კუთხე, არშია დარჩა იგივე, ამით ახსნეს ფანტომური ტკივილი. შემდეგ დაიწყეს ემბრიონზე მუშაობა. დაიწყეს და აღმოჩნდა, რომ 8 ბლასტომერის შემდეგ დაყოფილი უჯრედზეა საუბარი, ხო? ხო, 8 ბლასტომერის შემდეგ ემბრიონს აქვს დასრული ადამიანის ნათება. ამით ახსნეს, რატო არის ღვიძლი აქ და რატო არის ეპითელური უჯრედი კანი, თმა და საკვერცხე. კი, ანუ ვისცერალური ორგანო და გარეგანის თანხმდება. აი ამ კირლიანის აპარატზე ძალიან კარგად ჩანდა ეს ტალღები. მივდიოდი, ეს ხდებოდა ნაძალადებში, თბილისში, ნაძალადებში. მიმყავდა პაციენტები და ვაკეთებდით, მე ვწერდი დიაგნოზს, მომქონდა ანალიზები, რომელიც გაკეთებული იყო, ჩვეულებრივი ეხოსკოპია, ჩვეულებრივი ლაბორატორიული და ბიოქიმიური კვლევები ძირითადად. და მარინა წერდა თავის დიაგნოზს. სხვადასხვა ოთახებში ვიჯექით, რომ არ შეგვეხედა ერთმანეთისთვის და თვალი არ ჩაგვეპაჭუნებია. მოკლედ, შემდეგ ნემსებს ვკეთებდი. აბსოლუტურად. კარგი, ენერგეტიკული კავშირების ზოგადად მე ჩემი პოზიცია მაგდა მჯერ ამ ყველაფერს, რომ ეს ენერგია ყველაფერი რასაც ჩვენ წარმოვადგენთ და რა ჩვენს გარშემო არსებობს. ბუნებრივია და ამაზე არ ვდაობ. მოდი დაუბრუნდეთ ისე უფრო ამ ტექნიკურ მხარეს, თორე მაგაში მოყვებით აბსოლუტურად და მე მგონი საზოგადოების ნემსით მოქმედებ მაგ ენერგეტიკაზე. ხო, აი ეგ არის, ოკეი. კარგი, თქვენ წონაში კლების მიმართულებით, აი მაგალითად აკუპუნქტურა გამოგიყენებიათ? ანუ მე მოვედი თქვენთან და მინდა წონაში დავიკლო. ოღონდ მე არ გიკეთებთ არის ცნობილი რეცეპტები, რა ქვია, გასახდომი. ამ წერტილებს არ ვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად წონა არის ჩვენი თავდაცვა. როგორც კი შენ თავდაცვას მოხსნი, ადამიანის ორგანიზმი შეიძლება დაავადებისკენ უბიძგო. გასაგებია. ამიტომ მე ვიკვლევ ამ პაციენტს, ვიგებ საიდან შეიძლება იყოს მისი წონის მატება და ძალიან ხშირად მიზეზი არის სტრესი. აუ ნემსები შემიძლია შემოვიტანო და გაგიკეთო. არ მინდა ეხა მე ნემსები. არა, აი აქ გაგიკეთებ ათნებს. შემიძლია. არ გეტკინება. არ მინდა რა ნემსები. რა ნემსები არ და ვერ დავიჭობ მე ნემს, არ შემიძლია. რას მეუნები რა ნემსი? წავიდა. დაგტოვა. შუბში ნემსებითო? რამე არ გტკივა. კისერი მტკივა, აი კისერი, თუნ მტკივა. ო, კაი, ხო. როგორ ამი არ უნდა მაგას პეპისას ყარაბი და ეს არ მოგიყვები მე ნემსიც არის. არა, ნინო მოიტანა ეხლა ნემსები. მე მართლა მაქვს ეს არის კისრის ისა დაძაბულობა, გარკვეულწილად ვარჯიშიდან გამომდინარე და აქტივობიდან გამომდინარე, ცოტა დისკომფორტი მაქვს. კი, ეს ვგზნობ, მაგრამ აი ხა რომ ესე ნემსებს მოიტანდი აქ და უცებ აი ამას მოახერხებდი, მაგას ვერ ვიფიქრებდი, ცოტათი სკეპტიკურად ვარ, ისევ და ისევ განწყობილი, მაგრამ რას არის ამ მაყურებლისათვის? აი რას არის? აი ხედავა ყველაფერს. რას ხედავ? უკისე რას არის ამ მაყურებლისთვის? კარგი, რა უნდა ვქნა ეხლა მითხარი მე და მიზანი რა არის? ესე ვიждე ახლა? შორდა მესწური ახლა? ვაიმე! ოახ! არ გეტკინა. მეტკინა. არა. ბოტოქსზე ვარ ესია. უი, ამ ნემსებით იმასაც აკეთებენ. ეხლა რომ დავრჩე, აი მაგაზე მითხარი, ვაიმე. აუ! ეს კისერი იყოს ხოთაშორის. ეს კისერია. ხადაო. ცოტაც კიდე, ცოტა მოიწია. ბრავო. იავა მიფასებს. კიდეა? აი მან წარია. აუ, ხურჩიტო. ერთი წდებსო. აუ, ჩები. აბა ხა ნახე კისერი. რა კისერი ნახე? რა თავი მტკივა ეხა და კისერი. არა, კისერი ნახე, როგორ არის? არ ვიცი. აი ესე, ასე იციან რა ექიმებმა რა. არ ვიცი. აი როგორ გითხრა ეხლა რო უთხრა კისერი, ჰაური დო ჰაუხა. არ გტიოდა ესე ძალიან რომ დაძაბული. რა ვიცი. ეხ შუბში მაგ დარჭობილე?
ხდება ცა ხო ხდება? მაგარი რამე დაარწი. არ ველოდი. აი ამას არ დადგმული არ არის დედას კეფიცებით. აი ესე უცებ შუბში 16 მეტრი. თანაც თავარია დღეს გავიცავთ ერთმანეთს. კი, დედას პიცა ვარ. კი, მაგარია, საღო. კარგია, კარგი. ისე წეღან ახსენე ვიზუალური მხარე, ხო? აი ეს უკვე რაც გაგიკეთეთ, ნაწილი არის იაპონური აკუპუნქტურა და ეს ადამიანი შარშან წინ ძეჭ კიდე ცოცხალი იყო, ვინც შექმნა და ისეთი შედეგები არის ინსულტებში. ეხლა თქვენ რაც გამიკეთეთ, მე მაგალითად პირობითად კისრის დაძაბულობა უნდა მოხსნას ამან? კიდე რა უნდა ქნას? კიდე ლიფტინგს აკეთებს კარგს. აი იგივე მაგარი მოჭიმული თუ გავიღვიძე. და ნუ აქ დავუშვათ ეხლა რა წერტილებიც ავიღე მოქმედებს კიდე ნაღლის ბუშტზე, იმიტომ რომ ნაღლის ბუშტის მერიდიანი გადის კისერში და ძალიან ხშირად სადაც არის ნაღლის ბუშტის პრობლემა, ეს არის ტალღა, რომელიც აი ნახეთ ისე გადადის, სქემა არ მაქვს ახლა წამოღებული, ისე გადადის თვალში. ნაღლის ბუშტის მერიდიანი გამოდის, აი რო ნახოთ იმ კილიანის აპარატზე, ბოლო არის თვალიდან გამოდის, რო ამბობენ თვალი ეცაო და ჩვენ სიბრაზის ყველა ერთადერთი მერიდიანია, რომელიც შიგნიდან გარეთ გამოდის, დანარჩენი გარედან შიგნით შედის თითქოს. საინტერესოა. ესეთი, ანუ ტალღა, როგორ მესმის, კარგი. შემდეგ აი ჩამოდის კისერზე, ამიტომ მე დამატებითი ავიღე ეს ნაღლის ბუშტის წერტილი. ყურში რომ გაგჭობილი? ერთი ნაღლის ბუშტის არის, ესეც ნაღლის ბუშტის არის. ეს არის ის Yamamoto სისტემა იაპონური, ეს ჩინური გიგეთიათ კლასიკური, ეს ორი. შემდეგ გადმოდის ბეჭის ქვეშ, ბეჭის ზევით, ლავით ზევით, ლავით ქვეშ. შეიძლება მოგცეთ გულის შეტევა ნაღლის ბუშტმა. თქვენც იცით რა, ამან შეიძლება ჰარმონიზაციის რეცეპტებს ვაკეთებ ხოლოდ. არაფერი არ შეიძლება ავნოს ამ ნემსებმა და აბსურდია სხვაგან მოხვდები წერტილში და უარესი იქნება. ეს არის როგორი ტყვილი, იცი და ამას რო გეტყვიან, იცოდეთ რომ ეგეთი მითები თუ რა ვიცი არსებობს. საერთოდ არ იციან. ორგანიზმს თქვენ თვითონაც იცით, რამხელა კომპენსატორული ძალა აქვს. შეუძლებელია რომ მოერიო ნემსი. კარგი, წავედით წინ გუაშა სახის მასაჟი. რა არის ეგა? ძალიან საფრთხილო რამ არის. მე თვითონ მოვსინჯე ჩინეთში და ჩამომეშალა სახე პირადად. ამიტომ თუ არ არის ძალიან კარგი სპეციალისტი და ყველას კანი ამას ვერ იტანს. ეს რამე წერტილოვანი ზონებზე ზემოქმედება თუ კომპრესია? გუაშა ითვლება რომ რაღაცა ქვები არის და ხდება გაღიზიანება ზონის მანამ სანამ იქ კაპილარული სახეზეც ხდება. აქაც ხდება და ნუ მე არ მიყვარს, მაგრამ თუ კარგია სპეციალისტი, მინახავს ფანტასტიკური შედეგები. ჩინეთში მინახავს, აქ არ მქონია კონტაქტი. კარგი, ნინო, კითხვა მაქვს ეგეთი, როდესაც შენთან მოდის ადამიანი, თქვა წონაში კლება უნდა, რაღაცა ორგანული პრობლემა აქვს, ან კენჭები აქვს თირკმელში, თქვა როგორც ახსენეთ და აქვს დანიშნული სამედიცინო მიცემული აქვს დანიშნულება, მედიკამენტური დანიშნულება. თქვენ ამ დანიშნულებას ეხებით? ზოგჯერ ვეხები, ზოგჯერ არა. ანუ შეგიძლიათ მოხსნათ დანიშნულება? აი მაგალითად წელი მტკივა და ამიტომ ანტიდეპრესანტი მაქვს დანიშნული. ხო, არის ეგეთი რაღაცები. ძალიან ხშირია. მე ამას ნელ-ნელა ვხსნი და იქ პირდაპირ ხო არ მოხსნი ერთ დღეში. ნელ-ნელა ვხსნი, პარალელურ რეჟიმში პაციენტი უკეთესად ხდება და ამიტომ მარტივად ხსნის. გავიგებ, ხერხემალზე რა წარმატებები გაქვთ? ფანტასტიკური შედეგები. ესე ამ რაღაცით? ოღონდ მარტო ამას არა. ჩინური მედიცინა შედგება 3 ნაწილისგან. ეს არის მასაჟი, ეს არის აკუპუნქტურა, ეს არის ფიტოთერაპია. ნუ ფიტოთერაპია მე დიდად არ ვარ ამის სპეციალისტი, ამიტომ ხო, ამიტომ ყვება, იგივე არის ფიტოთერაპია, იქ აუცილებლად დათოსთან თანამშრომლობთ ვაშერძისთან? არ ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ ხშირად ყავს საერთო პაციენტები, კი ბატონო და გიანადარეიშვილთან ასევე კახაბახტარაშვილთან, ასევე აი შორიდან გვაქვს კონტაქტი. აი აქ მე მონიშნული მაქვს კითხვებში, რომ თქვენ ხართ დაკავებული ასევე ხერხემლის თემებით, ხო? კი ბატონო და გეტყვით რატო? იქ რეაბილიტოლოგებიც ვყავს, ოღონდ ჩემი რეაბილიტოლოგები ფლობენ ბევრ მიმართულებას. მე თვითონ ვარ ის, ვინც ძალიან არაპოპულარული რამ დავიწყე 28 წლის წინ. კოტოშების მასაჟი მე თვითონ ვაკეთებდი და მე თვითონ გამოვიმუშავე და აღმოჩნდა ჩინეთში რო ჩავედი რომ ველოსიპედი თავიდან მომიგონია, იმიტომ რომ იმდენად ლოგიკურია ეს მედიცინა, ამას თუ მიყვები,
თვითონ მიყავ ხარ და ჩავედი ჩინეთში და იქ ნახეთ ისაც იგივე რაც მე მეგონა რომ მოვიგონე. მასაჟი რა არის გამახსენე? აი კოტოშები გახსოვთ ფილტვების ანთებების დროს რომ ქილები ვიტრო, ჩიცაქცევებს რო ტოვებს მე. კი ბატონო, მაგრამ არ კიდე კი არადებ, აი ამ მერიდიანებს დაყვები და დაასრულებს. ვაკუუმ მასაჟი ვითარი. ვაკუუმ მასაჟი ვითარი და აძლევს ფანტასტიკურ შედეგს. და არა მარტო წერტილოვანი მასაჟიც კეთდება, მანუალურიც კეთდება, ოსტეოპატია კეთდება. აი მოვიდა ადამიანი და გეუბნებათ რომ რაღაცა თქვა წონა მაწუხებს ან კარდიოვასკულარული პრობლემები აქვს. აი ამას აფასებთ კომპლექსურად, რამე ანალიზებს უნიშნავ და მკურნალობა როგორია კომპლექსური? მოვიდა ჩემთან პაციენტი. ეხლა არ მაქვს სამწუხაროდ არ წამოვიღე იარაღი, რომელთაც ვსინჯავ. ჩვეულებრივ ეს ჯოხია. აი მომეცით ხელი. მე ვსინჯავ პაციენტს. მიმართ ჩემთან რომ მოვიდა პაციენტი ერთი პრობლემით წელი მტკივა. მე ვპოულობ სად არის კიდე სხვაგან პრობლემები და ვკურნალობ მთლიანად ორგანიზმს და არა მხოლოდ იმ პაციენტის წელს. წელი შეიძლება სრულიად სიმპტომი იყოს რაღაცა სხვა პრობლემა. კი ბატონო. აი წარმოიდგინეთ, აი ამითი არ გამოდის ახლა დავაჭირე წერტილს, აი ეს არის მაგალითად ნაბუჟის ბუშტის წერტილი და წესით უნდა გეტკინოთ უკვე. მან მეტკინა ახლა ნაბუჟის ბუშტი არა. აქ არ გეტკინებათ. ეს არის ნაბუჟის ბუშტის წერტილი. ამითი მე უკვე ვიცი რომ ნაბუჟის ბუშტში არის პრობლემები. და ოკეი, აქიდან დისტანციურად ხო მესმის ეს კავშირები არსებობს კი. მაგალითად წელის კისრის მალები თქვენ თვითონ რო კონდეთ. მალები არ მაწუხებს კულტურის სისტემა დაძაბული. იქ მალაც ჩართული. კი, კომპლექსური. აქედან აქამდე არის წარმოიდგინეთ თავი კისერი. თქვენთან რო კონდეთ ჩვევა რომ ყოველდღიურად ესეთი მასაჟი აკეთოთ. გავაკეთებ რა უნდა. გააკეთეთ, იქ კუნთის დაძაბულობას მოგიხსნით. ანუ ეს კალმით თუ თითით ვაკეთებ? კალმითაც შეგიძლია, თითითაც შეგიძლია, შეიძლება რომ ხორბალი მიიწეპო. იმიტომ რომ ხორბალს იმხელა ენერგეტიკა აქვს, რომ შეუძლია რომ გაიზარდოს. მაგარი მაზალოს ანახავ იქნები ხორბალ მიწები და მასაჟს გავიკეთებ ჯობია. კი ბატონო. კარგი, თქვენ როგორ ვლით თქვენ თავს? კარგად გამოიყურებით, ენერგია მოდის ფანტასტიკური, პოზიტიური, სავსე ხართ თითქოს, ხო? რითი ვლით თავს? რაიმე კოსმეტიკურ პროცედურებს მიმართავთ? თუ აი ამ არაფერს არ მიმართავ ამ ბოლო დროს, აქტიურად ვიყავი დაკავებული იოგით. და სუნთქვითი ვარჯიშებით და თავის დროზე რაღაც სერიოზული სტრესი მქონდა და ამ სტრესმა ისეთ მდგომარეობაში გადამიყვანა რომ ფაქტიურად ორგანიზმი ხო ვიცი რა შვება იყო სიკვდილის პირას, აი გალევის პირას. და იოგით და სუნთქვითი ესეც ნაწილია ამ ყველაფრის, ამ ნემსებით, ამ გომეოპათიის. იოგით აღვადგინე. შეიძლება შემეძლო, მე თვითონ ვარ ძალიან მოუწესრიგებელი საკუთარი თავის მიმართ, როგორც ყველა ექიმი. ყოველ დღე რო არ გავიკეთებ ნემსებს, აი ამ მტკივდა თავი გავიკეთებ, ამ მტკივდა წელი გავიკეთებ, ამ თქვენ შეგიძლიათ ეს სარკესთან დაჟეთ, სარკეს ამჭირდება, აი ხა ავიღებ და გავიკეთებ და ზუსტად იქ სადაც საჭიროა. თავის ტკივილისთვის კაი რაღაცა ის დაიჭობ, დაждდება. ძილი უძილობის ამბავში. ფანტასტიკური შედეგებია. აი ფანტასტიკური. არა, მაგას მე ნემსებით არ ვაკეთებ. კარგი, მითები და რეალობა კი დაასრულე? და რაც მთავარია მოძრაობა და ძალიან ისე ჟღერს ახლა. აქტივობა. სიყვარული. სიყვარული კი ყველაზე კაი სამალია, მაგრამ ხო, აი ის ხო ხდება. გასაგებია კი მესმის. და ფიზიკური აქტივობის მხრივ როგორ ხართ თქვენ? მოუსვენარი. ვარჯიში არაფერი. ამ წუთას არ ვარჯიშობ, თორე იოგას სერიოზულად ვარჯიშობდი და იმ იოგას არა. გასაგებია, თუ იქ იყო ლაპარაკი, აი კარდიოს უფრო გავს ის იოგა, რომელთაც სერიოზული დატვირთვა. კარგით, ეგეთი რუბრიკა გვაქვს, მითი და რეალობა. წავედით. ხალხური რეცეპტები ყოველთვის უსაფრთხო და ეფექტურია. არა. მითია. ესე იგი, ჰიროდინოთერაპია ყველა ადამიანისთვის არის რეკომენდებული. არა, ეს ჰიროდინოთერაპიით დაკავებული ვარ თან. მართლა? ანუ ჰიროდინოთერაპია მაყურებლისთვის ეს არის წურბელების გამოყენებით თერაპია. ფანტასტიკური რამ არის, მაგრამ არის უცხოცილა და უნდა იყოს ფრთხილად. ანუ ფანტასტიკური შედეგები. უნდა იცოდე რა საკეთებს. უნდა იცოდე რა საკეთებს. კარგი, ორგანული ზეთები უკეთ მოქმედებს კანზე ვიდრე სინთეტიური კრემები. არ ვიცი. არ ვიცით. ჰორმონების დისბალანსი მხოლოდ წონაზე აისახება. რა სისულელი. არა. წურბელები მკურნალობას უფრო მეტი უკუჩვენება აქვს ვიდრე სარგებელი. არა. უფრო მეტი სარგებელი აქვს ვიდრე კარგი. ფეხის ტერფზე ყველა ორგანოს თავის წერტილი გააჩნია და მათი მასაჟი ამ ორგანოების ჯანმრთელობას განაპირობებს. ტერფის მასაჟი. ტერფის მასაჟი ისე თერაპიული დანიშნულებით არა, მაგრამ სასიამოვნო დანიშნულებით რომ გაიკეთო პარტნიორს გაუკეთო და იმიტომ სიამოვნებს რომ მე ყველაფერი კარგია, ძალიან კაია. უ რა კარგია. ფანტასტიკური. ხალხური რეცეპტები უკეთ მუშაობს ვიდრე თანამედროვე კოსმეტიკა. აი, ხა მიპასუხე, არ ვიცი. ბოტოქსზე რა აზრის ხარ? დადებითის. აი, ყოჩახ. აბა ეს ჯობია ახლა.
ჯეჯობია. ეს ჯობია? მაგრამ მოგიყვებით ჩემი ისტორიას. მე თვითონ ვიყავი სასტიკი წინააღმდეგი ბოტოქსის. არ მომწონდა ეს ამბავი და მომივიდა პაციენტი, რომელიც ეს ხდება ერთი 10-12 წლის წინ, რომელიც ამით იყო დაკავებული და დიდი წარმატებით იყო დაკავებული. არა, თვითონ აკეთებდა რა, კოსმეტოლოგი იყო, პროცედურებს. და იმ პერიოდში მქონდა სახის პტოზი, აი რო გითხარით სერიოზული სტრესი მქონდა, თქო სახის პტოზი ჩამოვარდნელი სახე, წურბელები ცოტა აღვიდგინე ავიდა ზევით. ნუ ყვები ახლა ზღაპრებს კი ხო? არა, ძალიან კარგად იცი რა. ნუ ყვები ახლა და გეხვეწებ, ხო, ხირუდინი გარდაქმნის ელასტინს, ცნობილი ფაქტია, კოლაგენს ელასტინში. და აღდგენას აკეთებს. მაგაზე მოვიდა მტკიცებილებები დაგიდებთ. პაციენტებს დაგიდებთ. და გეტყვით რა მოხდა, მოვიდა და ამას ვერაფერი ვერ უქენის, სულ შეგრძნება დაღლილობის და ჩამოწეული. ესმის. გამიკეთა აი პაციენტს ვიღებ და მოვარდა ნემსით და როგორც მე ბიძალადე ახლა თქვენზე, ასე იძალა ჩემზე. სახე ხო აიწია და განწყობა შემეცვალა და მე ვეუბნებოდი ჩემ კოლეგას. ცუდი აზრი ვეღარ მომდის უარყოფითი. ეგ სწორი აღმოჩენა. მე აღმოვაჩინე, რომ ყველაფერს ხო თავის მიმიკა აქვს და მიმიკა თუ შერჩა ის აზრი თავის ბრუნდება. უკავშირებია. და მე აღმოვაჩინე, ახლა ხანს ეს ხდებოდა 10 წლის წინ, ახლა აღმოვაჩინე, რომ კვლევები დაუდიათ ამერიკელებს. აი ხო გაუსწარი. კი, დაარტყი, მაგარია. კარგია, კი, მაგაზე გეთახვები, ეხლა ვიგეტყვი რომ ასე რომ ძალიან მომწონს. გარეგრანულად ჩვენი იერსახე ჩვენი წესრიგი ფიზიკური პირდაპირ პროპორციულად აისახება შინაგან სიმშვიდეზე. ამიტომ აუცილებელია, როცა ადამიანი, მე ჩემ თავზე მაქვს ეს გამოცდილი, განიცდის სტრესს, არის რთული პერიოდი ცხოვრების, თავს მიხედო. თავის მიხედვა გვინდა, არ გვინდა, ნებისმიერი სახით, ფიზიკურად, აქტიურად, მედიკამენტურად, თქვა, ბოტოქსინი იქნება თუ თავის მოვლა თუ, არ ვიცი, საუნაში სიარული, შინაგან სამყაროზე პირდაპირ პოზიცია. ხო, ზედმეტი ახლა არაფერი არ ვარგა რა. ნინო, აი, ამებს ამოვიღებ უკვე? გამოვიღო, მაშინ ხომ არ გაქვთ, შეიძლება წვეთი სისხლის გაჩნდეს და პატარა ის მინდა. ხელსაწყოა. კარგი, აბა ამომიღე ესენი. ყური? ამოღებას წარია. აუ, მადლობა ნინა. არაფერი. მაგარი სტუმარი მყავს. ვა. ესე იგი, აი სისხლდენა მაქვს პრაქტიკული. ანუ ორი წნევა არ გაწუხებ თუ გეტყობათ? არა. კისერი არ არის რთული, უბრალოდ ლაითია, იმიტომ სისხლი წამოვიდოდა ისე. არაფერი არ არის დიდი ხო? კაი ბიჭი ხარ. მადლობა. კითხვა. კანის სტრუქტურა, კანის გაჯანსაღება, კანის მოვლა, კანზე ზრუნვა, ჩვენი ყველაზე დიდი ორგანო, ხო, დაცვითი სისტემის ყველაზე დიდი წარმომადგენელი და ვიზუალური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი. არის თუ არა თქვენს არსენალში ამ მიმართულებით? აუცილებლად და უღონთ რატო იცით? კანი არის რუკა, რომელიც მაჩვენებს სად არის პრობლემა შინაგან ორგანოებში. თუ ჩვენ გვაქვს კარგი ღვიძლი და ნაღლის ბუშტი, აკნე არ არის. მაგი დერმატოლოგებს გითხარი, აბა? ნუ დერმატოლოგები, კარგი დერმატოლოგი, რომ ასწავლიდა ძალიან დიდი ხნის წინ, იგივეს ამბობდა, რომ ჩვენი შინაგანის ნეულებები გამოიხატება კანზე. და თუ გახსოვთ რომ სწავლობდით, მეც მასწავლდნენ ეგეთ რაღაცებს კი. ეთიოლოგია უცნობია, მკურნალობა უცნობია, ყველაფერი უცნობია, იმიტომ რომ რეალურად აი დაუშვათ ნაღლის ბუშტის ძირითადი გამოსახატვა არის ეს. და ამიტომ და როგორც კი შენ უვლი შინაგან ორგანოებს და შენი კვება მოგვარებულია, შენი ფიზიკური სისხლის მიმოქცევა, კანი არის ფანტასტიკური. ანუ გზა კანის სიჯანსაღისკენ იწყება შიგნით და გამოიხატება მე ყველაფერი გარეთ. ასე დაასულა ნინო ვაშაკიძემ ჩემთან სტუმრობა. ნინო, ფენომენალურად საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ ახლავე აქვე ვადასტურებ უდიდეს პატივისცემას, მაგრამ სამეცნიერო პოლემიკაში შემიძლია უკიდეგანოდ გამოყვე და გეწინააღმდეგო და ვიბრძოლო ჩემ პოზიციებზე, იმიტომ რომ აკადემიურ მედიცინას მაინც თავის πოზიციები აქვს, თუმცა ხალხურ ტრადიციულ მედიცინა ეს არის. ეს აკადემიურია, უბრალოდ ძალიან ძველი. ხო, უბრალოდ ძალიან ძველია და შეიძლება დავიწყებულია. კარგი, ასე აღვიქვათ. ყოველ შემთხვევაში მთავარი, რაც თქვენგან დღეს მაყურებელმა გაიგო, რომ
არსებობს გზები, რომელიც შეიძლება არ იყოს ჩვეული და მიღებული და ასე ვთქვათ დამტკიცებული თანამედროვე მედიცინით, მაგრამ მუშაობდეს ჭეშმარიტად და რეალურად როცა ამას პროფესიონალი აკეთებს და აი ეს არის მთავარი, რომ პროფესიონალიზმი ყველაფერში და ყოველთვის ამართლებს და იგებს და მაშინ შედეგებიც იდება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ მაყურებელს, მოიწონეთ არხი აქ და ჩვენ შემოგთავაზებთ მეც და მეც საინტერესო სიუჟეტს და ეპიზოდს. დროებით.